Metrhertis a informațiile Samsa Huridri Sambebit Prundeba Birda Biretesh, Andrei Stuskan Tarabul Mavlenevs, Mesa Sokatsitan Zagagat Snot. Religiul Shahadul Bebiskamu Masahle Bertman este super ispirde balanț cu Disaioni Sopal Nikzian și situația Mashen Degdaidze Barat Srulia Cakartol Samuslimanu Samartol Smuktičavi de Adgilze. Adgilobri Bianbu Bendro Masahle Barda ușuep Sopal și Mechet Isashenebas. Sopal Nikzian și Kamgeo Bishenuba și Sotahnisin, Muptičemal Paksadze, Mhtulebidam Revliertman e Čehden, Masahle Bas Čehdalanț cu Diskamge Belitromul Masnik. Problemi smogoare ba mola pare că biscuiți chestia va zădă stăvă tăvicei că vom să gătiți politizirea biscan. Adică zema bilize bolia poliția nicuzian și metri arhis curi și sada aici aris piuro bis reportiore bimușeau ben. Teona ba curize guertuie ba pirda pirete ciro melistet alips gagvat snops teona tu da itzgau ko e muslimanul samlo colo și orișna hevristu este agic mililoțva. Diaxa s-a miuhadat imisarul mola paragabiz dastrule bishem de strulia sa cartul sa martul sa muftma gemal pax sa dem da mama sa va magniște strum dres lotsua. Nicuziani sa mlotsua și arșet geboda lotsua da geg milis mihed vit oris zusta doris na hvarze da itcola gergero vit cuid gare voșim în dinare obs. Mola paragabiz dastrule bishem de mama sa va magniște rom ak arașen de ba mecheti da lotsua sa armie se mama si uri sahe holo muftma gemal pax sa dem ganet hadarom sa kit higadat hleba mas shem de grats mege. Mazi și autahdit, ce-i? Rom, amas are cleba masiuri sahe. Kibatono, ojah și tauistit, mistuis, ilotsos, ramdeni sunda. Ojah și ilotsos, a bulis, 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 ai religii islamiste în acum, te sunt așa, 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 sunt Situația de fizicuri, șehla șemohla, gansa cu trabit mas, șemdeg da itzgorat, struliat sa cartos mufti, gemal pax sa dze movidak, musahleobas, nigzianele, șehuda, soplanci, soplanci, cutis gangevelic, adbilobrio beat, hadebnen rom, musulman, mreus, arcevne bamde, stored naționalul rimodrova, da, pirda, mecheti sa șenebas, cifre hutiani, șemohla, zvisana sod, gangevel makimat, ucia, algai hadat, este sa politizirebuli. Da, Nicuziani, samul acel ostan, im copebian, sa ies, iuristabi, sa hahodam celis aparatis armomat gelebirom, levizat, hadebendrom, estaris musulmani, mreulis, uklebebis, dar ueva, cuenat gozov, cebit, da, gani, tarebuli, mouble, nebit, mom, dunosa informația, gamu, șebe, șemu, gestebit. Didi madlobar, religiuri da prișpire bis detalebit Nikzian den chveni korespondenti Teone Bakuridze saubrobda. Sopel Nikzian și ganitarebul mavlinebtan dakavshirebit ganzkhadeba gaageta sakartvelos prezidentmat sa damtavrobas moutsoda adgilze gaetsnos problemebs da vitarebis gansamukhta chesabamisi zomebi miigos. Kveqnis pirveli piris ganzkhadebit dazabulobas romelits imis gamo tsarmoiknaro rom adgilobrivi mosakhleoba aqaridan chasakhlebul musliman ekomigrantebs lotsvis sashualebas arazlebs khelonuri khasiati aks. Mis tmit samartaldamtsvelebma qvela done unda ikhmaron qvela ghone unda ikhmaron Manu ratam zgavsi faktebi, agar ganmeordes ta kveqanashi samokhalokom shvidoba shenarchundes. Chveneba rom qvelane dazabuloba ik atarebs khelonur da sheileo provotsirebul khasiatsats ki. Da me minda moutsodo akhali mtavrobis tsarmadgelebs chaviden adgilze da qvelaperi gaaketon situatsiis bolonde gasamokhtat. Da, mama oși la mine zgâușii, da, zăbulobi, să nu mi-ți mete incidente bici, tăuidan asta ți le băt. Georgi Gacha Chilodze Batim Robidan Girao Sahi Tagis Rebuli Tanhis Kadahtistana Vegata Visupleba Gadzgodleba Sakala Kosasa Martlom Cotahnis Sin Miro Levan Gacha Chilodze Shvili Gaga Gacha Chilodze Zvelit Pilisis Rajon Ulma Sas Samartolom Orvotsta Shvili Oktomber Stak Alomas Pralot Huligmobe Deba Sakme Hebe Kahve Galeria Shimon Oktar Chupsrom Istrosac Kapestana Psromeli Dajra. Sakala Kosasa Martlodan birda biretershi akhla chveni korespondenti Imeda Darsalia isaubrebs Imeda tu aris tsnobili rodis gegmavs Gachiladzeebis ojakhi Giraus gadakhdas
Savaraudot ojaxi dgesoi gadaixtis Giraos da Georgi Gachechiladze tavisupali ikneba. Sakalako sasamartlom rogorc ugve gitkharit 5000 laris Giraos sapuzvelze gamoitana ganacheni rom 5000 lari Giraos shemdet Gaga Gachechiladzes gatavisupleben. Girao braldebis mkhare moitkhova prokurorima Georgi Mosiashvilma es imit axsna rom Georgi Gachechiladze arasodes qopila nasamartlebi. Gachechiladzem kidev dges dgevondel sqdomaze kidev ertkhel daadastura rom is araghiarebs danashaus ertaderti nitmtkiceba rats sakmeshi arsebobs es aris video kadrebi romelis kafe galeris satvaltvalo kameram gadaigo aseve randomime moqmis chveneba romezets braldebulis advokatebi ambomen rom es araris es chvenebebi araris nitmtkiceba chven sheguizlia matkhous mulo Întâzărul vădar are cidelieni. Sunobilii amet apisatuiș, ma da, șesam amisat. Aș brălde bărăriș. Aș metru amet emuclit săcă nebuli. Tătuiton săcmiz din gâum dinare. Pundomania tu, rășim trebuie da. Vin săidan muhta, cidelieni să scăulis da ziane. Bam, șem trebuie să mi tero. Cașe cilăze, sam ertunșul o chemizli. Aut cuarom. Araneri, ciu iară, chichirși aru că. Săcmiz rai menit. Araneri, menit kit se bar. Ar sebuș, xolodam xolod. Menit kit se bar. Daris video pirirat. Xolam dat, când zas adrogatul bam nașas. Xuaram menit kit se bar. Sacoșe am în tabzi arapeli rasebus. Cine s-a calcul să se martlos speaker Musa martlem gâge ta specialuri gans cade bam sac mestan dacă au știut ce înșe dus gheas gans cade bam au ismul. Pas am arsul da acum opila bralde bis paris șuam gomloba da bralde bul Georgi Gachechiladze sa cu ati zonizie bisahit șer cea girao hutia ta silaris odenobit girao stahis struli moțulobit gadahti șem tovași igi da o neblim gatavi subteba patim robidan. Mi-a uțilebă da unișna rom, dres piruli, șemtrova i oro de sat sakala cu sasamartlom, telecamere bi da ușua sasamartlo procese, rats imit ars na speaker mosamartlem rom, am sakmestan dacă au șire bit, sakmaut didi interesi, o sazura de obisnu fridan tunca, de zale beuri rezonansul i sakmi maxen deba, beurat rezonansul i sakmi vidre, gace ci la zi sakmia, romli drosat sakala cu sasamartlos, es gamuna clisi arga uke tebia, da camere bi arda ușuia. Vahtan Kapanadze, samkhedro ganatleba Amerikis Shaerteebul Shtatebshi aks miqebuli, isasevi aris Sakartvelos samkhedro sainjinro akademiis, akademikos da metsnierebata akademiis, samkhedro kvedanaqopis tsevri. Grigori Karasinis განცხადება სურაბაბეშიძე ეხმაურება რუსეთში საქართველოს სპეციალური წარმომადგენლის განცხადებითაც ჯერ კიდევ არ არის მოსკოვის დადებითი გამოხმაურება იმ შეთავაზებაზე რომელიც საქართველოს გუშინ გააკეთა. Რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ გრიგორი კარასინმა დღეს განაცხადა რომ სურაბაბეშიძეს რუსეთში კარგად იცნობენ. Მე მხოლოდ ერთი რამის თქმა შემიძლია ჩვენ სურაბაბეშიძეს კარგად ვიცნობთ როგორც საქართველოს ყოფილს რუსეთში როგორც გამოცდილ ადამიანსა და დიპლომატს. ჩვენ მას უკანასკნელი წლების განმავლობაში არაერთხელ შევხვედრივართ აღნიშნა კარასინმა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბიძნე ივანიშვილმა რუსეთთან ურთიერთობების დარეგულირების საკითხებში სპეციალურ წარმომადგენლად სურაბაბეშიძე გუშინ დანიშნა. Მე მოვისმინე ბატონი კარასინის განცხადება. Ну иман უფრო ჩემზე პიროვნულად ისაუბრა, მე გადასტურებ რომ დიდი ხანია ვიცნობ ბატონ კარასინს. ძალიან გამოცდილი, ავტორიტეტული დიპლომატია. კარიერული დიპლომატია და მასთან მართლაც დიდი ხანი მაკავშირებს როგორც საქმიანი ურთიერთობებისა, ასევე პირადი ურთიერთობებისა. Rostavis მე-16 დაწესებულებაში გენერალური ინსპექციის 9 კაციანი საგამოძიებო ჯგუფის წევრებმა მუშაობა დაიწყეს. გენერალური ინსპექციის თანამშრომლები დეტალურად შეისწავლიან იმ ინფორმაციას, რასაც მშარდებულები და მათი მშობლები არსებენ. პატიმრების ნაცნობებმა მთელი ღამე გაათენეს დაწესებულებასთან. მათი მოთხოვნები იგივე რჩება დაისაჯოს და სამსახურიდან გათავისუფლდეს ის 23 თანამშრომელი, რომელიც სისტემატურად აყენებდა ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას მშარდებულებს. ასევე მშარდებულთა მშობლები მოითხოვენ მე-16 დაწესებულების დირექტორის ლევან აბურჯანიას გათავისუფლებას. Debutăm șoblim, mă transparente, bișe să-ți luăm care vreți ca agres.
Გარეგნულად დაზიანების ნიშნები არ არის, აქვს ჩივილები. საავადმყოფოში გადაყავთ? უარს ამბობს გადაყვანაზე. Ორი საათის განმავლობაში შემოვიარე ფეხით სათითაოდ კამერები, სათითაოდ ჰქონდა საუბარი, ხო არ იყო ფიზიკური სიტყვიერი შეურაცხყოფა გუშინ დღეს, პატრონებმა ცალსახად დაადასტურეს, რომ არანაირი ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა არ ყოფილა. ეს ერთი. რაც შეეხება დღევანდელ მდგომარეობას, მდგომარეობა სტაბილურია. არის პრეტენზიები ჩვენ გადმოგცეს ინფორმაცია, რომ მათ აქვთ რამოდენიმე თანამშრომელთან პრეტენზია, ძველ თანამშრომელთან. ეს ინფორმაცია გადაცემული არის პირად შემადგენლობის ინსპექციას. პირად შემადგენლობის ინსპექცია შეისწავლის ამ საკითხს, მე ვერავის ვერ შევბეჭდები, რომ ხვალ ამ ადამიანებს მოხსნიან, იმიტომ რომ ხვალ შემოვა ჯგუფი პირად შემადგენლობის ინსპექციის, შეისწავლის ამ საკითხს და ვისაც დარღვევა აქვს ჩადენილი, იქნება რეაგირება. მე მინდა გწოვოთ ერთი რამე თუ შეიძლება, მე მინდა გწოვოთ ყველას. თანამშრომელი, რომელიც დაარღვევს კანონს, შეისწავლის პირად შემადგენლობის ინსპექცია ამ საკითხს და დაიჯებიან ეს ადამიანები. დედათა კომიტეტთან არსებული სისხლის სამართლის საქმეების შემსწავლელმა კომისიამ უკანონო პატიმრების სია დაამტკიცა და რამდენიმე პატიმრის გვარიც დაასახელა. დედათა კომიტეტი უახლოეს მომავალში მიმართავს მთავარ პროკურატურას, ისინი უკანონო პატიმრების საქმის ხელახალ გადახედვას და მათ გათავისუფლებას ითხოვენ. დღეს განვიხილეთ, ესე იგი, რამოდენიმე პატიმრის საქმე და მივიღეთ გადაწყვეტილება. პირველი ეს არის პოლიტიკური რეჟიმის მსხვერპლად აღიარებული იქნა ორი პატიმარი, ესე იგი გაიხარაშვილი და ბააკა კოპალიანი, და შემდეგი დანარჩენი არის ესე იგი თორნიკე ხელაშვილი, რომელიც სიხდის აბსოლუტურად უკანონო სასჯელს. აი ამ კომისიამ იგი აღიარა უკანონო პატიმრად. განვიხილეთ, დათო გაიხარაშვილის საქმე, ეს არის უკანონო პატიმარი რეჟიმის ხელი, რომელიც ბუტი ეგეთოდებული ბონის დროს იყო ნაცემი, ის მას ის ხო დასახიშებული ფაქტობრივად, მას ექიმობა არასათანადო უკანონობა ჩაუტარეს და შე რა თქმა უნდა ვითხოვს გენერალ პროკურატურის განშესაბამის რეაგირებას და მას ამერად მიმართავთ სასამართლოს, რომ ის საქმე გადაისაჯოს. აფრასიძეების გახმაურებული საქმის განმეორებით და მიუკერძოებელი გამოძიების დაწყებასთან დაკავშირებით პროკურატურაში განცხადება ადვოკატებმა შეიტანეს. განცხადება მიხელ სააკაშვილის, ვანო მერაბიშვილის, ზურაბ ადეიშვილისა და გიორგი ბარამიძის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყებას ეხება. ამასთან ადვოკატები 2009 წელს ამავე მოთხოვნით შეტანილი განცხადების დაკმაყოფილებას და ამჟამად პატიმრობაში მყოფი გოჩა და შმაგი აფრასიძეების საქმის გადახედვას მოითხოვენ. შეახსენებთ, რომ ეს დის რაიონის სოფელ ეცერში სპეცოპერაცია 2004 წლის 5 მარტს ჩატარდა. ვითხოვთ ამ ომის თუ სპეცოპერაციის ყველა დეტალის გამოძიებას, იყო თუ არა მიზანმიმართულად ამ ადამიანების დახვრეტა, იყო თუ არა მიზანმიმართულად ამ ოჯახის დაბომბვა და სრულიად განადგურება, ქონდა თუ არა ძალის გადამეტებას ადგილი. ასევე მოვითხოვთ ახალი პროკურორისგან ჩვენს 2009 წელს შეტანილ განცხადებაზე რეაგირებას. ხელმძღვანელობდა იმ დანაშაულებრივ სამხედრო ოპერაციას, კერძოდ ეს სამპიროვნება იყვნენ შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი ბარამიძე, უშიშროების მინისტრი ზურაბ ადეიშვილი და უშიშროების საბჭოს დივანი ვანო მერაბიშვილი. ჩვენ მოვითხოვდით ამ 4 ადამიანის მიმართ დაწყებულიყო გამოძიება. საკმარისია, რაც დაგვემართა, ოჯახი გამინადგურეს აბსოლუტურად, შვილი მომიკლეს. მე უღლესო სხვად გადამიწვეს, ოჯახი გადამიწვეს აბსოლუტურად, არაფერი არ დაგვიტოვეს და ეხლა ეს ბიჭები მაინც გამორო გამოუშვან ციხიდან. მეცხრე საინფორმაციო სამსახური განაგზავს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ფოტის სპორტის ყოფილმა თანამშრომლებმა შიმშილობა დაიწყეს, ისინი ადმინისტრაციის შესასვლელთან იმყოფებიან და ადმინისტრაციის თანამშრომლებს პორტში შესვლის საშუალებას არ აძლევენ, რასაც მცირე შეხლა შემოხლა და სიტყვერი დაპირისპირებას მოყვა. პორტის თანამშრომლების უმრავლესობა კვლავ გაფიცულია, ისინი ხელფასების გაზრდასა და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. გარდა ამისა, გაფიცვაში მონაწილეობენ სამსახურიდან გათავისუფლებული პირებიც, რომლებიც სამსახურში აღდგენას ითხოვენ. თემას პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ლაშა ზარგინავა განაგზობს, რომელიც სპორტში იმყოფება ახლა. ლაშა, გისმენთ, როგორია ამ დროისთვის არსებული სიტუაცია?
Soso, am drum de ceva, portis mindebare teritoria ze, aseulobit capiculi adamiani, mat în contact ze, ametab ze, argamosula, arcerti tanam șomeli, portis administrații, scridan de achedan gamom din arisini, capicuas, acțeleben, am denimet utisțin, macem uerta, batumis, squada scoa organizație, bizalmom adgen lebi, romelsat, organizeba, gauketa, sakartos, sazgoos, a transporto, probkav și rebmacion, a hlasașua lebagwak, pirda pireterși gaves. Sau brot sazgau sa transport propcavșirebis Hemzvanels, Baton Anatoli Cijavadzes, Baton Anatoli Romeli, organizații Salmomadgen Lebicamovin, Dres, Capitul Leptan, Solidarobis Miznit, Batumidanda, Hoarșe Ușlis, Hels, Raime Pormit, Batumis Sportis Mușaobas. Arabita proces și este iar Arșe Ușlis Hels, Dres, Ceamon Suliarienac, Salmomadgen Lebi. Patru mii de ani, sunt gurile salomadinlebi, bez waurebi, da s-a stăut, da s-a stăut salomadinlebi. Nu ne bizgres, am jamatarian, practicul a sapsahușarim, copii, n-am idon, ce n-ar avea, și e slujba s-ar bucura de arabist, arcet, organizația asta, mi-tum metes, patru mii de ani, sunt gurile. Ramdinet Samartlianat Migacinia, Twiton Poteliga, Pitsule, Bismotholne, Bikle, Moglet, Witre. Ratmonda Samartlianian, Sivitom Sayes, Dais, Karihania, Oza Sam, Oktober, Zodesac, Cherma Kolegeba, Potele Kolegeba, Kadas, Stavisi, Otomilebevi, Administracias, Tremde, Aravitari, Ariagireba, Madgan, Armosula. Contacte sargamodian, mitumedes mai ales bitre, sot titkos, hovel quires, ese e creba, contacte, chuesa omadgen leptan, potel, docker leptan, tremde es armoptan. Dar mi-a dorat mauda, trianat, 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 transportist, probabil și rebiu, ucerem hars, chuesa colegeps, dar zatvart, matanerta, da, e, ca vita notis, ras, saci, roare, star, samartlianat. Mai cât de შეგახსენებთ, რომ ფოთის სპორტის თანამშრომლების გაფიცვა გამოწეულია იქიდან გამომდინარე, რომ 14 ოქტომბერს ხელმოწერილი შეთანხმება 7 პუნქტიანი, რომლის მიხედვითაც მათ უნდა გაზდოდათ ხელფასები, მათთან უნდა გაფორმებულიყო ხელშეკრულებები შრომითი და უნდა შექმნილიყო ღირსეული შრომითი პირობები, როგორც გაფიცულები ამბობენ. Ამ შეთანხმებიდან არცეთი მუხლი ამ დრომდე არ არის შესრულებული, აქედან გამომდინარე ისინი რამოდენიმე საათში შეიკრიბებიან და მიიღებენ ერთობლივ გადაწყვეტილებას თუ რა ნაბიჯებს გადადგამენ სამომავლოდ. Სოსო ფოთიდან ლაშა ზარგინავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბადიასკი ფოთის სპორტში გაფიცვის ორგანიზატორთა დადგენას ითხოვს. საერთაშორისო სავაჭრო პალატა პროკურატურას მოუწოდებს დაუყოვნებლივ გამოიძიოს იმ პირების ვინაობა, რომლებიც ინიცირებენ მასობრივ გაფიცვებს და საპროტესტო აქციებს. ბალდის თავმჯდომარე ფადიასლი თვლის, რომ მასიური გაფიცვები წინა ხელისუფლების ინიცირებულია. ფოთის სპორტში მიმდინარე გაფიცვები ქალაქ ფოთის პარალიზებას ახდენს. ფოთის საზღვაო ნავსადგურის გენერალური დირექტორის ჯოზეფ კროულის თქმით, გაფიცვის შედეგად პორტმა დაკარგა ბევრი მნიშვნელოვანი კლიენტი, რომელთა დაბრუნებას ფაქტობრივად შეუძლებელია. Potis sportii orietas tormetit lidan șemu șavdana zgaure bisada sarge blis sistemis sistema romel stanam șomle bistuis oci procentit helpase bis zrdasi toalisinis miu hedavadamisa tanam șomle bi helpase bis asi procentit zrdasi tomendrats crowlis canscha de bitar moutgenilia. Bolo ramdenime guris ganmavlobashi sakartvelo moitso gapitsvebis dalgam ramdenime biznes sektorsa da sva regionebshi romlis mizanitsaa kveqnis destabilizatsia da akhla damtkitsebuli khelisuflebis zianis miqeneba. Prokuraturas movuzodeb dauqovnebliv daadginos impirebis vinaoba romlebits initsireben am negativur movlenebs. 2013 წლის აპრილიდან მოხდება ყოველწლიური სახელფასო განაკვეთის გადახედვა კვალიფიკაციის, დამსახურებისა და ინფორმაციის ინდექსის გათვალისწინებით. საწყის ეტაპზე თანამშრომლებს ხელფასი 20%-ით გაეზრდებათ. Itcus is magarosi solidarobis nishnat kalebi mjdomari aktsias meore dgea martaven mat shoris ert-erti orsulia tiaqipshidze ambobs rom im shemtkhovashi tu mati motkhovnebi ar dagmaqopildeba protestis ukidures zomas mimartaven da shimshilobas daiqeben aghsanishnavi rom tiaturashi ramdenime magaro ukve amushavda tumsa magaroelebis natsili protest kvav ganagzobs administratsiul shenobastan da itcus is magarosi sadats 2 kilometr sigrmeze 20-amde adamiani aktsias martavs mati motkhovnebi kvav utsvlelia khelpasebis zrda samushao pirobebis gamjobeseba da shesabamisi komisiis shekna რომელიც საწარმოში არსებულ სიტუაციას შეისწავლის. მაღროელი ქალები საწარმოს დირექტორთან აკაკი გურჯიძესთან შეხვედრას მოითხოვენ.
ჩვენთვის ერთი დღე არის ასეთი გაუსაძლისი აქ ყოფნა და ჩვენი ბიჭები უკვე 17 სუტკა არის აქ არიან. უნდა მიექცეს ამ ხალხს ყურადღება და იქნეს დაკმაყოფილებული ის მოთხოვნები, რაც გვაქვს. Ჩვენს გუჩი არის ჩვენი თანამშრომელი ფეხმძიმე ქალი, ისიც სამი შვილის დედა. Და რა თქმა უნდა, ჩვენ გვერდში იქნება მანამ, სანამ არ დაკმაყოფილდება ჩვენი მოთხოვნები. Ეს ძილი ნახმაური იყო მეტრო ახმედელის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც რამდენიმე დღის წინ გამოჩენილ გარემო ვაჭრებს ბაზრობის მოვაჭრეები დაუპირისპირდნენ. გლდანის ბაზრობის მოვაჭრეები მერიის და სამხედროების სამსახურისგან გარევაჭრობის აკრძალვას ითხოვენ და პროტესტის ნიშნად ბაზრობაზე შესვლაზე უარს აცხადებენ. ბაზრობის მოვაჭრეები მოითხოვენ, რომ გარემო ვაჭრეებმა ბაზრობის ტერიტორიაზე გადაინაცვლონ წინააღმდეგ, შემთხვევაში კი გზის გადაკეტვით იმუქრებიან. დილიდან არ ფუნქციონირებს გლდანის ბაზრობა, მოვაჭრეები არ მუშაობენ და დახლებიც არიელია. მეტროს მიმდინარე ტერიტორია დაკავებული აქვს ციგნებს. ყიდიან სულ ლარის და ორი ლარის მოგებით. ვერ ვაკეთებთ ვერაფერს, სიფთები არ კეთდება. საერთოდ არ იყიდება არაფერი. მივმართავთ ზედამხედველობის უფროსი ან მერიის წარმომადგენელი მოვიდეს აქ და გაგცეს პასუხი, რატომ არ შეუძლია ციგნების გაყრა აქედან. გადაიკეტება მეტრო, თუ ყურადღებას არ მოგვაქცენ და გზები დაიკეტება. დაბადებულები ვართ აქ, გასილები. საქართველოს მოქალაქეები ვართ როგორც ყველა და არ უნდა აღგვირჩიონ ერისგან, იმიტომ ჩვენ აქ დავიბადეთ და აქ გავიზარდეთ. არ უნდა იქნენ ნაციონალისტები. დაბადებულები ვართ აქ. იმიტომ ჩვენც ესეთი პურის ჩამაგვინდა ჩვენი შვილებისთვის როგორც მაგათ. ლუკა კურტანიძე სახალხო კრებას თავებს. კურტანიძის კონვერტებით სახალხო კრება ყოველთვის კრიტიკული იყო ხელისუფლების მიმართ და ასეც უნდა გაგრძელდეს მისია საზოგადოებაში. დარჩენა კი არამართებული იქნება, რადგან არის ახალი მთავრობისა და ბიძინა ივანიშვილის თანამებრძოლი. კურტანიძის თქმით, საკუთარი გადაწყვეტილება არ შეუთანხმებია არც დინო ბურჯანაძესთან და არც სახალხო კრების სხვა წარმომადგენლებთან. როგორც კურტანიძე ასხადებს, მას არავითარი თანამდებობრივი შემოთავაზებები არ მიუღია. პირველ რიგში მიზეზი არის ის, რომ რეალობა არის ახალი რეალობა, ბატონ ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით ახალი ხელისუფლება და საზოგადოებას, რომელ საზოგადოების წევრი მე ვიყავი სახალხო კრების, უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ ის სამართლიანი კრიტიკული იყოს და არ ვიყო იმ საზოგადოების წევრი, სადაც კრიტიკამ უნდა გაიჟღეროს. რამე თუ მე ვარ ბატონ ბიძინა ივანიშვილის თანამებრძოლი და ახალი ხელისუფლების თანაგუნდელი. თბილისის პარლამენტის შენობის რემონტში შესაძლოა ქართულ ჯგუფი ჩაერთოს. ამ ეტაპზე შენობის შესწავლა მიმდინარეობს. პროცესს კი პარლამენტის აპარატის ხელმძღვანელი ზურაბ მალაქველიძის მიერ გამგზავნილი თანამშრომლები განახორციელებენ. შენობა რამდენიმე მშენებელთან ერთად ზვია ძიძიგურმა მოინახულა, როგორც პარლამენტის ვიცესპიკერმა განაცხადა, ის შენობის დასაზვერად მივიდა. რაც შეეხება სარეაბილიტაციო პროცესში ქართულ ჯგუფის ჩართვას, ძიძიგური არც უარყოფს და არც ადასტურებს ამ ინფორმაციას. დღეს მდგომარეობით საქართველოს პარლამენტი მოგეხსენებათ იმყოფება ქალაქ ქუთაისში. ჩვენი შენობა, თბილისში არსებული შენობა აღარ გვეკუთვნის, ის გადაცემულია საპარტნიორო ფონდის განგებლობაში. ამდენად პარლამენტის აპარატი ჩართული არ არის არც არეკონსტრუქციო, არც არემონტო სამუშაოებში არანაირი ფორმით. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს ახალი ხელმძღვანელი ყავს უწყებას ფინანსური პოლიციის სამეგრელო ზემოსვანეთისა და გურიის რეგიონული სამართლოს ყოფილი უფროსი ჩაიბარებს. კახა გაგაბაძე თანამშრომლებს მინისტრმა ნოდარ ხადუნმა წარუდგინა. ეფექტური ადმინისტრირების პირობებში საგამოძიებო უწყებამ საგადასახადო შემოსავლების სამსახურთან ერთად გასული ორი კვირის მანძილზე დაფიქსირებული საბიუჯეტო შემოსავლების მაღალი მაჩვენებლების შენარჩუნება უნდა შეძლოს. მინისტრის მითითებით, ახალმა უფროსმა უნდა უზრუნველყოს ფინანსური პოლიციის სტრუქტურაში წლების განმავლობაში არსებული ხარვეზების მოკლე დროში აღმოფხვრა, რაც ბიზნეს სექტორის საქმიანობის გამარტივებაში გამოიხატება. არა გამრიცხული, რომ სამსახურის ხელმძღვანელის რანგში კახა გაგაბაძეს საბიუჯეტო სახსრების არამიზნობრივი ხარჯვის კუთხით გამოვლენილი დარღვევების სამართლებრივი შესავლაც მოუწიოს. თავარია, რომ გადასახადის გადამხდელებს ჩამოუყალიბდებათ და ჩვენ ამაზე ვიმუშავებთ. გადასახადის გადამხდელის დამოკიდებულება ბიუჯეტისადმი. ერთის მხრივ, თუ ადამიანმა არ იცის რაში იხდის ფულს, მაშინ მხოლოდ რთული ადმინისტრირების პირობებშია შესაძლებელი ბიუჯეტის შესრულება. მაგრამ თუ ადამიანმა იცის მისი ფული რას ხმარდება, მის მიერ გადახდილი გადასახადები რას ხმარდება, ეს თავისთავად ცხადია
მნიშვნელოვნად ამარტივებს და მნიშვნელოვანი ლიბერალიზაციის შესაძლებლობას იძლევა და ჩვენ ღრმად ვართ დარწმუნებული, რომ ყოველგვარი მკაცრი ადმინისტრირების, ყოველგვარი შევარდნების, დაპატიმრებების გარეშე ჩვენ მოახერხებთ, რომ ბიუჯეტში შემოსავლებმა არ დაიკლოს. ჩვენი უთავრესი ამოცანა იქნება დავამყაროთ მკაცრი ფინანსური დისციპლინა, რომელიც დაფუძნებული იქნება მხოლოდ და მხოლოდ სამართლიანობაზე. მინდა ხაზი გაუსვა სამართლიანობაზე და არ მინდა ეს სამსახური იყოს გამოყენებული მეწარმეების უკანონო დევნის როგორც ინსტრუმენტი. ყველა პირობაა სამსახურში შექმნილი იმისთვის, რომ სამსახურმა მასზე დაკისრებული ფუნქციები წარმატებულად განახორციელოს. მე ვიმედოვნებ, რომ მომავალშიც ეს სამსახური წარმატებულად გააგრძელებს საქმიანობას და მინდა ვთქვა, რომ მე ვიყავი გულშემატკივარი ამ სამსახურში და მომავალშიც ვაპირებ, რომ გულშემატკივრობდი ამ სამსახურში. ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის წევრი ზურაბ თოდუაილი და ალაქიშვილი საქმესთან დაკავშირებით განცხადებას აკეთებს. დაკავებული ადვოკატის განცხადებით ალაქიშვილის დაჭერა იუსტიციის ყოფილი მინისტრის ზურაბადეიშვილის და ძმებ კოდუების პირადი დაინტერესებით მოხდა. საქმის ხელახლა გამოძიების მოთხოვნით თოდუა პროკურატურაში განცხადების შეტანას გეგმავს. ილია და ალაქიშვილი 2007 წელს დააკავეს ის პოლიტიკური ბლოკის აღორძინების წევრი იყო. გამოვლინდეს ის ფაქტები, კერძოდ პოლიტიკური მოსაზრების გამო ილია და ალაქიშვილი იდევნებოდა თუ არა პირადი ინტერესების გამო ილია დალაქიშვილი არის თუ არა პოლიტიკური პატიმარი, მისი კომპანია და ქონებრივი დაინტერესება წარმოადგენდა თუ არა სახეს ხელისუფლების ერთ-ერთ დაინტერესებას. ეს დევნა შემდგომში ნაციონალური მოძრაობის სახით მისმა სახეებმა განაგრძეს ილია დალაქიშვილის მიმართ, მისი კომპანიების მიმართ, ადგილი ჰქონდა ქონებების გამოძალვას, მაგალითად წინა ბრიფინგზე მოგახსენეთ პირიმზის მეხუთე და მეექვსე სართული ილია დალაქიშვილისა და მისი პარტნიორის ალექსანდრე სუხიდაშვილის საკუთრება იყო და ღამის ნოტარიუსები, როგორც ცნობილი ფაქტი იყო, მუხთა ჩუქების ხელშეკრულებით გადაფორმება ამ შენობისა. მეტკაპიტალი გაფიცულ ექიმებს პასუხობს. კომპანიის გენერალური დირექტორი ზაზა ჯაფარიძე ამბობს, რომ მეტკაპიტალი დღეს 5 პოლიკლინიკას ფლობს და მხოლოდ ერთ ფილიალში იქნება პრობლემა. ზაზა ჯაფარიძე ბრალდებებს უარყოფს და ამბობს, რომ პოლიკლინიკის შეძენა კანონიერად ელექტრონული აუქციონის საშუალებით მოხდა. მეტკაპიტალში მოხდა განთავისუფლება თავიდან, მე დაახლოებით 5 თვე აქაა და მოხდა ვის განთავისუფლება. ეს არ მომხდა რა ძირითადად სამედიცინო პერსონალის ხარჯზე. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ და ყველა პოლიკლინიკას ყავდა თავარი ექიმი. ამ თავარი ექიმებს ყავდა მოადგილეები სამკურნალო დარგში. ყავდა მოადგილეები საზოგადოებასთან ურთიერთობის დარგში, ყავდა მოადგილეები სამეურნეო დარგში. არსებობდნენ განყოფილების გამგეები, არსებობდნენ განყოფილების გამგეების მოადგილეები. ანუ უაზროდ გადაბერილი შტატი და უაზროდ გაცემული ხელფასები. მოხდა ამის ოპტიმიზაცია. თბილისში ცხოვრები თვარაძეები უკვე წლებიან ათსავებისა და მეზობლების იმედად არიან. სოციალურად დაუცველი ათსულიანი ოჯახის არც ერთი წევრი არ მუშაობს. ოჯახიდან უსახსრობის გამო ბავშვები ვერ სკოლაში დადიან. თვარაძეებმა დახმარების თხოვნით დედაქალაქის მერიას მიმართეს, თუმცა ამ დრომდე ოჯახს არავინ შეხმიანებია. უხო, მთელი ღამე ფსიქოლოგიურად ვემზადებოდი, რომ მე თქვენ შეგხვედროთ. შემოსავლების გარეშე დარჩენილ თვარაძეების ოჯახს თვიდან თვემდე თავი ვალებით გააქვს. ათსულიანი ოჯახი სახელმწიფოსგან სოციალურ დახმარებასაც არიღებს. ევალე რო კარებს ჩამოგიღებ, ჭები ფული მომეწიბე, რო წამოიღე, ხო უნდა იმას გადააქტარა და ამ ხნის კალი ასე რო დადიხარ ვიღაცამ არ დამინახოს და შეურაცხყოფა არ მომაყენოსო, ხო? ნარგიზი მუჯირი 97 წლის დედასთან, შვილებთან და შვილიშვილებთან ერთად ამ სახლში დროებით ცხოვრობს. ოჯახი უსახსრობის გამო ხშირ შემთხვევაში თვიდან თვემდე ელექტროენერგიისა და გაზის გარეშე რჩება. დაიჭერებთ, რომ 3 დღეა, 4 დღე ჩემს შვილიშვილებს ელემენტარული პურის გარდა არაფერი არ უჭამიათ. ისიც სხვა სხვისი მოწოდებული და აღარ მინდა ასეთი ცხოვრება. უბრალოდ არაფერს არ ვითხოვ, აღარ მინდა ეს მევალეების მოს. თვარაძეებმა დახმარების თხოვნით პრეზიდენტს და თბილისის მერიას არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. მერიაში ამბობენ, რომ თვარაძეების განცხადებაზე რეაგირება დედაქალაქის მუნიციპალიტეტის კომპეტენციაში არ შედის. ეს ყველაფერი დაწერილი მქონდა, მაგრამ იმ ქალმა არც წაიკითხა ეგ. ნარგიზი მოჯირმა შვილების გადაუდებელი მკურნალობისთვის ფინანსური მხარდაჭერის თხოვნით კოალიცია ქართულ ოცნებასაც მიმართა. განცხადებებს აღარ ვიგებთ, რადგან უკვე ხელისუფლებაში ის სამინისტროები მუშაობს, რომელი გუნდიც მოვიდა ხელისუფლებაში. დახმარების მოლოდინში მყოფ თვარაძეებს ქვეყანაში ეკონომიკური ვითარების შეცვლის იმედი აქვთ.
Ახალი ბრუნდება პირდაპირ ეთერში ხონის რაიონულ საავადმყოფოდან ALDA-GBCI-ის გადაწყვეტილებით 8 თანამშრომელი დაითხოვეს. მიზეზი უცნობია, მედიკოსები ამბობენ, რომ ისინი სამსახურიდან წინასწარი გაფრთხილების გარეშე გაუშვეს. გათავისუფლებული თანამშრომლების საკითხის გარკვევას ცდილობენ ჯერ ადგილობრივ თვითმმართველობასთან ვაყოფთი პასუხის მიღების შემდეგ კი უმაღლეს ინსტანციებში გასაჩივრებას გეგმავენ. ხონის რაიონული საავადმყოფოს მენეჯერი თეიმურაზ ბახტაძის განმარტებით თანამშრომელთა დათხოვნის შესახებ მან ბრძანება გუშინ სადაზღვევო კომპანიისგან მიიღო. თანამშრომელთა დათხოვნას გუშინვე ბახტაძე ამბობს, რომ საკადრო გადაწყვეტილების მიღების უფლება მას არ აქვს და ამ საკითხს სწორედ ALDA-GBCI იწყვეტს. ამდილოდ არასამართლიანი იმდე ინფორმაცია მივიღეთ გუშინ საღამოს. ხო, დღეიდან უკვე განთავისუფლებული ვიყავით და წინასწარ ჩვენ არანაირი ინფორმაცია არ ქონდა, რომ რამე საფრთხე გველოდებოდა. ჩვენთვის ეს იყო ძალიან დიდი შოკი და დიდი დარტყმა. Ahmedis Samedicino Centridan, romelis sadazgvevo kompaniia ALDA-GBCI isakutreba 21 tanamshromeli gaatavisupres. Med personalma menedjeriskan sheitqo, rom Samedicino Centrshi agar mushaoben. Klinikis menedjeris Georgi Udzilauris kanmertebit samsakhuridan gaatavisuplebulma tanamshromlebma Samedicino Centris sarezervo fondshi gadainatsules da shesazloa isini saqirvebis ameb shemdgomshi isev dasakzden. Risa putzulze gagwatavisulres namdilat ar vitsit aravin moitanes dabechdilisia ori dghe iqnen chveni menedjerebi tsasuli ALDA-GIS ofishi ra vitsi ikra iqo da moitanes dabechdilisia sa chamozerilia vinunda shemtsiedes konkretuli mizezi tu ar araferi ar arsebobs terapeuli kabinetis ori med da saertot ektnebi agar arsebobden terapeuli kabinetis ori med da pediatriuli kabinetis ori med da viqavit eti kardiologiashi da chves uqela shemtsidit sanitrebi მეორე სართულზე არც ერთი ექტანი არ არსებობს და სანიტარი არ არსებობს. მართალია ხელშეკრულებას შეუძლებს, მე მიზეზი სამხრიდან ხედავ რაღაცა ცოტა სხვა გარკვეულ მოვლენებს, იმიტომ რომ თუ არ შემისწნების წინა პერიოდში გრითერებიც კი დანიშნეს, ეს ხალხი რომელიც ადამიანს მიიყვანს კაბინეტამდე და ეს იყო საჭირო კარგი მომსახურებისთვის, დღეს თურმე ერთანი საყოფილო საჭირო. და ეს თანამშრომლები განთავისუფლდნენ არა ისე, რასაც ქვია საბოლოო განთავისუფლება, არამედ ეს თანამშრომლები გადავიდნენ სარეზერვო სამუშაო რეჟიმში, ნებისმიერ შემთხვევაში ეს შვებულების ხარჯი იქნება, ეს სხვა რაღაც შემთხვევა იქნება, პირველ რიგში ეს თანამშრომლები იქნებიან დაკავებული. სამედიცინო პერსონალი გაფიცულია ხობის საავადმყოფოშიც. მედიკოსებმა გათავისუფლებულ თანამშრომლებს სოლიდარობა გამოუცხადეს. შტატების შემცირების მოტივით საავადმყოფოდან 8 თანამშრომელი დაითხოვეს. ექიმები დაბალ ხელფასებსაც აპროტესტებენ. ხობის საავადმყოფო უკვე მეორე წელია ALDA-GBCI-ის მფლობელობაშია. მედიკოსები კომპანიისგან დათხოვილი თანამშრომლების დაბრუნებას და პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. გაფიცვა ხობის საავადმყოფოში რამდენიმე საათს გაგრძელდა და მას გამოფრთხილებელი ხასიათი ჰქონდა. მოვიდა ბრძანება, რომ განთავისუფლებლების სია, რომელშიც იმ სიაში ვიყავი მეც. და რატომ განმანთავისუფლეს? მე ყველა რას ვის საფუძველზე? მე ყველანაირი ლიცენზია მაქვს. არანაირი ახსა განმარტება ჩემთვის არ მოუწია. ახალი სამედიცინო სადაზღვევო პროგრამა, როდესაც ამოქმედა, ჩვენ დამატებით ყავდა აყვანილი ხალხი. დიდი რაოდენობის პაციენტების დარეგულირების მიზნით. Ну, სექტემბრის შემდეგ აღარ არის ამდენი პაციენტი და აღარ არის საჭიროება, რომ აი ეს მოყვანილი ხალხი ისევ იყოს. Და დროებით მოხდა იმათთან ხელშეკრულების შეჩერება. სამგრელო ზემოსვანეთში აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლობის უფროსი თორნიკე კილანავა დევნილების ვერ ბოლო დღეების განმავლობაში შენობების თვითნებურად დაკავებასთან დაკავშირებით სპეციალურ განცხადებას აკეთებს. კილანავა პროცესს მართულს უწოდებს და დევნილებს მოუწოდებს პროვოკაციაში მონაწილეობა არ მიიღონ. თორნიკე კილანავას განცხადებით დევნილების ფართებით დაკმაყოფილების პროცესი მიმდინარეობს და ყველა დევნილი ეტაპობრივად დაკმაყოფილდება. ბოლო დღეების განმავლობაში იძლებით გადაადგილებულება ზუგდიდში რაიონული საავადმყოფოს მოზრდილთა პოლიკლინიკის პოლიტექნიკური კოლეჯის და ეგრეთწოდებული ჩაის ფილიალის შენობები თვითნებურად დაიკავეს. შენობების უმეტესობა კერძო საკუთრებაშია. ბოლო პერიოდში გახშირდა ჩვენს რეგიონში უკანონო შეჭრები დევნილების მიერ, ხდება როგორც სახელმწიფო ასე კერძო საკუთრების ფაშე მყოფი ობიექტებში უკანონო შეჭრები, რომელიც პროცესები და ჩვენ გამვიძლავთ საკუთარ თავს და გმობს აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლობა სამეგრელო ზემოსვანეთში და ჩვენს რეგიონში განთავსებულ დევნილებს მოუწოდებთ რომ არ აყვენ იაფასიან პროვოკაციებს.
Ასპინძაში სოფელ ხიზაბვარაში მესხური ტერასების რეაბილიტაციის მეორე ეტაპი დასრულდა. გაზაფხულიდან ხეხილის დარგვა დაიწყება. უკვე გამზადებულია 12 ტერასა ბაზისთვის და 10 ტერასა ნუშისთვის. ხიზაბვარას აღდგენილი უძველესი ტერასები 2.5 ჰექტარს მოიცავს. აქვე მოწყობილია ღია მუზეუმი ძველ მესხურ სტილზე. მარნით საწნახერით, ქვის მაგიდა სკამებით და ბუხრით. ასპინძის რაიონის მთავარი აგრონომი სიულია მაისურაძის თქმით, ხიზაბვარას ტერასების აღდგენა საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივაა. მდინარე წელს მაისის თვეში დაიწყო პირველი ეტაპი, მოხდა იმ სიძველის ტერასების აღდგენითი პროცესი. შემდგომ მეორე ეტაპზე უშუალოდ მოხდა შპალების გაკეთება, ჩამაგრება. ბაზის დარგვას ველოდებით ან შემოდგომით, ეხლა რადგან შინაყინებისა შეიძლება გადავიტანო გაზაფხულზე, მაგრამ აუცილებლად დაირღვევა გაზაფხულზე და წავა 12 ტერასზე წავა ვაზი, დანარჩენ ტერასზე წავა ნუში. Მეცხრე არქის საინფორმაციო სამსახური განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. რუსთავის მე-16 საშელახსრულების დაწესებულების დირექტორს ლევან აბურჯანიას უფლებამოსილებას შეუჩერდა. ამის შესახებ საშელახსრულების სამინისტროს განცხადებაშია საუბარი. საშელახსრულების პრობაციისა და ევრიდული დახმარების საკითხა სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ მშავდებულთა და მათი ოჯახის წევრების მიერ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე მოკვლევა 2 ნოემბერს დაიწყო. ამ ინფორმაციას რუსთავის ციხესთან შეკრებილი პატიმრების ახლობლები ოვაციებით შეხვდნენ. თემას ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილი განაგზობს პირდაპირ ეთერში, რომელიც ახლა რუსთავის ციხესთან იმყოფება. თამარ, გისმენთ. საშელახსრულების მე-16 დაწესებულებაში მყოფი პატიმრებისა და მათი ოჯახის წევრების მოთხოვნა ციხის ახალი ხელმძღვანელის ლევან აბურჯანიას გადადგომის თაობაზე დღეს საშელახსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა მინისტრი გამოეხმაურა. სოზარ სუბარმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა, რომ ლევან აბურჯანიას უფლებამოსილება იმ დრომდე შეუწყდება, ვიდრე სამინისტროს გენერალური ინსპექცია მათი საქმიანობის მოკლევას არ დაასრულებს. მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ სანამ მოკლევა დამთავრდება, მანამდე დირექტორს შეუჩეროთ უფლებამოსილება და შემდეგი ნაბიჯი იქნება იმის მიხედვით, თუ რა გამოიკვეთება. მიღებული გვაქვს წერილი, ღია წერილი, რომელსაც 2011 პატიმარი აწერს ხელს მე-16 დაწესებულებიდან, სადაც იმ პრობლემებზე ალაპარაკი, რომლებიც დაგროვდა წლების განმავლობაში, ზოგიერთი მართლა ელემენტარული და ერთ დღეში გადავწყვიტავთ, მაგალითად ის, რომ კალმახელიძე მაკრძალა გაზეთების შეტანა ან შეზღუდა, თქვა, ზოგი გაზეთის შეტანა, ან თქვა, იხარი დაკეტილი ტერიტორიები, რომლებზეც არუშებენ პატიმრებს და ისედაც ცირად ეზოა, ამას გადავწყვიტავთ ძალიან სწრაფად. არის სერიოზული პრობლემა, რამდენიმე პატიმარი ძალიან საკმაოდ ძიმე დაავადებების მქონე პატიმრები შიმშილობენ და ითხოვენ მათთვის ყურადღების მიქცევას. ყურადღებას ბუნებრივია ვაქცევთ, მაგრამ ახლა ყველას გათავისუფლება მინისტრის პრეროგატივას აღემატება. ამ შემთხვევაში სპეციალური კომისია და შემდეგ სასამართლოები იღებენ გადაწყვეტილებას. ვიდრე ეს ინფორმაცია გავრცელდებოდა, პატიმრების ოჯახის წევრებმა საშელახსრულების დაწესებულებასთან რუსთავი გარდაბნის ცენტრალური გზა გადაკეტეს, რამდენიმე წუთით პარალიზებული იყო მოძრაობა, ხოლო მას შემდეგ, რაც პატიმართა ოჯახის წევრებმა ლევან აბურჯანიასთვის უფლებამოსილების შეჩერების შესახებ გაიგეს, ისინი ამ ინფორმაციას ოვაციებით შეხვდნენ. ჩვენ არ ვიშლებით ჯერჯერობით, არავის მუშაობაში ხელს არ შეუშლით. აი საბოლოობაში ხილს მანამ არ მივიღებთ. ხო თქვენ რო ესე იგი რო დასრულდება, აი ზუსტად ახალი ხელმძღვანელი რო შემოვა, არავის არ შეუშლით ხელს, უბრალოდ ვიქნებით ამ ჩვენ შვილებთან. ძალიან თხოვს, ეს 22 კაცი ძველი დანატოვარები ვინც არიან, ეგე მაგათაც მიხედონ. პატიმრების ოჯახის წევრები კვლავ რჩებიან საშელახსრულების დაწესებულებასთან და ისინი ითხოვენ უფლებამოსილება შეუჩერდეს იმ 22 ადამიანს, რომელთა სიაც პატიმრებმა რამდენიმე დღის წინ გაავრცელეს. დიდი მადლობა რუსთავიდან ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილი საუბრობდა. 2013 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი და გუბერნატორების დანიშნა პრემიერ-მინისტრის მიერ. ამ საკითხებზე მინისტრთა კაბინეტმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე იმშელა. რა კონკრეტული შედეგებით დასრულდა მთავრობის წევრების შეხვედრა, ამის შესახებ ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუაი საუბრობს ახლა პირდაპირ ეთერში. ნოდარ, გისმენთ. დ
Ეხლა 2013 წლის მთავარ ფინანსურ დოკუმენტთან დაკავშირებით დღეს დაახლოებით 3 საათი მსჯელობდა მინისტრთა კაბინეტი. უკვე შემუშავებულია პირველი სამუშაო ვარიანტი და ამასთან დაკავშირებით განცხადება უკვე პრემიერ-მინისტრმა მედიისთვისაც გააკეთა, როგორც ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა. უკვე მომავალ წლის ბიუჯეტში შემცირდება საქართველოს პრეზიდენტის ხარჯები, მაგალითისთვის ბიძინა ივანიშვილმა გამოყო კომუნალური გადასახადები, როგორც მან აღნიშნა, ელექტროენერგიის დანახარჯი საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციისა სახელმწიფო ბიუჯეტს დაახლოებით 800,000 ლარი უჯდებოდა. უკვე ამ თანხებს უკვე სახელმწიფო ბიუჯეტი აღარ დააფინანსებს. სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილი საქართველოს პრეზიდენტს ასევე თავაზობს, რომ შეიცვალოს თავად სამუშაო ადგილიც, როგორც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა. სახელმწიფო კანცელარიაში უკვე წლებია გამოყოფილია მე-11 სართულზე პრეზიდენტისთვის ოფისი და შეუძლია რომ საქართველოს პრეზიდენტი სამუშაოდ აქ გადმოვიდეს, ამით უფრო დაიზოგება ის ხარჯები, რომელიც საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციისთვის არის გამოყოფილი. ძინა ხელისუფლება ყველაფერს აგეთებდა ხელისუფლებისათვის და ეს კარგად აისახება კიდევ ამ ბიუჯეტშიც. ნაწილის კორექტირებას, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ და მოგახსენებთ, პირველ რიგში პრეზიდენტის სამსახურის და პრეზიდენტის ადმინისტრაციის დაფინანსება შევამცირებთ კვეთრად შევამცირებთ ქალაქის ტრანსფერსაც, რომელიც ქალაქს გადაეცემოდა. მიზეზი ამის გახლავთ ის, რომ თქვენს კარგად იცით, ქალაქის ბიუჯეტიდანაც ფინანსდებოდა ძალიან ხშირად გაურკვეველი პროექტები, დღესასწაულები, კონცერტები და აი რიყეზე რაც შენდება გაუაზრებელი შენობები ქალაქის ბიუჯეტიდან ფინანსდება. ძალიან დიდი ხარჯებია პრეზიდენტის მოსახურებაში. მარტო სასახლე, რომელიც აიშენა და დაჯდა, ჯერ კიდევ ვარკვევთ რა თანხები დაჯდა და რამდენიმე სამინისტროდან ფინანსდებოდა და ბოლომდე არ აქვს დადგენილი, ეს ცალკე თემაა. 800,000 მარტო ელექტროენერგიის გადასახდელია წელიწადში პრეზიდენტის სასახლის მომსახურებაზე. ჩვენ ცალკე დანაც გავუკეთებთ ბიუჯეტს, ოღონდ დღეს ვერ ვასწრებთ, სადაც ხარჯები იქნება გაშიფრული. ანუ აქამდე ის ერთი ციფრი, რომელიც იყო პირობითად მილიარდი ლარი, იქნება გაშიფრული ბიუჯეტის ცალკე დანართის სახით, რათა საზოგადოება მიცოდეს, სად იხარჯება ეს თანხები. მეორე, ჩვენ აღმოფხვით იმ მანკიერ პრაქტიკას, როდესაც ბიუჯეტის ფონდებიდან ფულის ხარჯვა იყო საიდუმლო. თქვენ იცით, რომ აღარ ქვეყნდებოდა პრეზიდენტის და მთავრობის სარეზერვო ფონდებიდან ხარჯები. შესაბამისად, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რათა საზოგადოებისათვის იყოს ცნობილი თითეული თეთრი სად დაიხარჯება. საქართველოს პრეზიდენტს დაფინანსებას თავდაცვის სამინისტროც შეუჩერებს. ამის შესახებ განცხადება ირაკლი ავალსანიამგაც გააკეთა, როგორც მან აღნიშნა, თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტიდან პრეზიდენტის თვითფრინავის ხარჯებისთვის გამოიყოფოდა წელიწადში 80 მილიონი ლარი. საუბარია თვითფრინავზე, რომელიც თავდაცვის სამინისტროს ბალანსზე იყო და რომელიც საქართველოს პრეზიდენტს ემსახურებოდა. მე შეგასაიმ, რომ საქართველოს პრეზიდენტს კიდევ მეორე თვითფრინავი ემსახურებოდა, რომელიც უკვე პრეზიდენტის ადმინისტრაციის ბიუჯეტში იყო ჩასმული. შინეთ რომ როდესაც მთავარ პრიორიტეტა ჩვენთვის, ჩვენი მთავრობისთვის არის და იქნება ჯარისკაცი, მისი უზრუნველყოფა, როგორც მატერიალური, ასევე სოციალური უზრუნველყოფა, როდესაც გვჭირდება ჩვენი თავდაცვის სამინისტროს განვითარება და აუცილებლად ახალი თავდაცვის ტექნოლოგიების შეძენა, ვერ მივცემთ თავს უფლებას, რომ პრეზიდენტის ტრანსპორტი, როგორც არის თვითფრინავი, გამოყოფილი იყოს თვეში 800,000 ლარი. ეს ჩვენი გადმოსახედიდან არასწორი ხარჯია, არამიზნობრივი ხარჯია, რომ 80 მილიონზე მეტი დაუჯდეს საქართველოს ჩვენ ბიუჯეტს და ხალხს დამატებითი თვითფრინავით უზრუნველყოფა საქართველოს პრეზიდენტის. სწორედ ეს საკითხი არის გადახედილი და ჩვენ ალბათ ამ ვალდებულებისგან გავთავისუფლდებით. რაც შეეხება კანონპროექტს, რომელიც საქართველოს მთავრობის ინიციატივით უკვე საქართველოს პარლამენტში უახლოეს დღეებში შევიდა, რომელიც ითვალისწინებს უკვე გუბერნატორების დანიშვნას პრემიერ-მინისტრისგან, ამასთან დაკავშირებით მთავრობა მუშაობას აგრძელებს. კანონპროექტში თავად მინისტრთა კაბინეტმა ჩამატებაც გააკეთა. საუბარი იყო იმაზე, რომ კანონპროექტში საუბარი იყო იმაზე, რომ გუბერნატორებს ნიშნავს პრემიერ-მინისტრი, თუმცა ჩაემატა ის, რომ ნიშნავს პრემიერ-მინისტრი პრეზიდენტთან შეთანხმებით. ამ ფორმულირებით უკვე მეორე მოსმენით მინისტრთა კაბინეტი განიხილავს ამ კანონპროექტს, ხოლო შემდეგ უკვე მთავრობის საპარლამენტო მდივანი პარლამენტ როგორც საკანონმდებლო ინიციატივას ისე დაარეგისტრირებს. გუბერნატორები რჩებიან როგორც პრეზიდენტის, ასევე მთავრობის წარმომადგენლებად და ისინი დაინიშნებიან პრემიერ-მინისტრის მიერ საქართველოს პრეზიდენტთან შეთანხმებით. ამით თქვათ ის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ქმედება შეიძლება იყოს ანტიკონსტიტუციური, ეს იხსნება დღის წესრიგიდან, ანუ ეს ჯდება კონსტიტუციის ჩარჩოებში
მომზადდება ამ კანონ პროექტთან ერთად სხვა თანხლები დოკუმენტაციაც, ანუ სხვა საკანონმდებლო აქტში ცვლილებები და ერთობლივად გაეგზავნება საქართველოს პარლამენტს განსახილველად. Ministrul cabinetului Mamușeau, adresul cu Gadasul, sunt 15 sakitri ganihile, adresul ministrului Mamușeau, taurobistul Mizasul, Levișendec, Sulcota, Hanșigai, Marteba, ministrul bis consultație, Bikerzot, Kisoplis, Meurmeu, bis ministrul consultație, Gamartav, premier ministru, specialul Carol Madrineltan, Rusetistan, Urtiertobis, Daregulire, bis sakitri, Shidesa, Ubrism, Tauri, de ziritati tema, Iknebel, Pesavatro, Urtiertobis, Rusetan, Daka, Shirebit, Tumca, Džirki, Deugan, Shadebe, Bikerzot, Bodam, taurobistul Mizasul, Bam, Derogorc, Magacinus, Nebiat, Shadebnen, Jerki develo debian isini Rusetis oficialuri Moskovis pasuxim shetavazebaze romelits bizina Ivanishvilma Pushin gaageta. Ministrul cabinetului Șahvadris detaliat Nodar Chachua saubrob dapirdapir eterši. Umravlesobis inițiativa romlis Mihadvitsats regionebis guvernatorebs prezidentis nasvlad premier ministri danishnas unsresobis qvidan gamokhmovoreba moqva. Rogorc natsionalur mozdraobashi atskhadeben inițiativa etsina agdageba sakartvelos konstitutsias da miznad isakhavs saparlamento archivnebis shedegat khelisuflebis qvela instrumentis uzurpatsias. Shegaxsnebt rom sakartvelos mtavrobis strukturis uplebamosilebisa da sakmianobis tsesis shesakhab sakartvelos kanushi tsvlilebis proekti mtavrobis dghevendel tsqdomaze ganikhile. Საქართველოს კონსტიტუციაში პირდაპირ წერია, რომ ის რომ საქართველოს მთავრობა ნიშნავს მხოლოდ გუბერნატორებს, ეს ნორმა შეიძლება ამოქმედდეს ერთი წლის შემდეგ, მას შემდეგ საპრეზიდენტო არჩევნები გაიმართება. Მანამდე გუბერნატორების დანიშნვის წესში ისინი ახორციელებენ უფლებამოსილებას, რომელიც მოდის პრეზიდენტისგან. Ანუ ეს არის, თუ ასეთი კანონი იქნება შემოთავაზებული, ეს კანონი ძირშივე შეეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას. Ამიტომ ეს არის ჩემი აზრით ნამდვილად ძალიან არასწორი ინიციატივა. Დღეს მოქმედი კონსტიტუციური მოდელით 2013 წლის ოქტომბრამდე პრეზიდენტი არის ასევე საგარეო და საშინაო პოლიტიკის წარმართველი. ეს წერია ძალიან ნათლად კონსტიტუციაში. 91 მესამე მუხლში აგრეთვე წერია რწმუნებულების შესახებ. თუ კი ეს ყველაფერი იგნორირებულია, ამას ქვია უზურპაცია, ანუ ძალით ძალაუფლების გაფართოება. Religiuri შეხედულებების გამო მოსახლეობა ერთმანეთს უპირისპირდება ლანჩხუთის რაიონის სოფელ ნიგზიანში. Სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც სრულიად საქართველოს სამუსლიმანო სამართლოს მუფტი ჩავიდა. Ადგილობრივები ამბობენ, რომ მოსახლეობა არ დაუშვებს სოფელში მეჩეთის აშენებას. სოფელ ნიგზიანის გამგეობის შენობაში ცოტა ხნის წინ მუფტი ჯემალ პაქსაძემ მღვდლები და მრევლი ერთმანეთს შეხვდნენ. მოსახლეობას შეხვდა ლანჩხუთის გამგებელის, რომელმაც ნიგზიანელებს პრობლემის მოგვარება მოლაპარაკების გზით შესთავაზა და სთხოვა თავი შეიკავო საკითხის პოლიტიზირებისგან. Ადგილზე მობილიზებულია პოლიციაც. მასე შევთანხმდით ჩვენ, რომ ამას არ ექნება მასიური სახე. კი ბატონო, ოჯახში თავისით მისთვის ილოცოს რამდენიც უნდა. ოჯახებში ილოცვა გულისხმობს იმას, რომ ანუ ეს სამლოცველო გაუქმდება, ხო? ეს სამლოცველო უბრალოდ არ მიიღებს იმ სახეს, რაცაც ჩვენ დავუშვათ. წინა გიორგის ტაძარი აკეთებს ხოლმე. ოღონდ ესე იგი კვირაში ერთი დღე არის პარასკევი დღე, წელიწადში არსებობს ორი დიდი დღე სასწაული დღე, რომელიც აი რელიგიის ისლამის თანახმად ეს უნდა შესრულდეს ჯგუფურად. და ამისთვის ვიყენებ ის, იმიტომ რომ მოსახლეობა, ესე იგი, რომელიც ცხოვრობს თქვა გურიაში, ისინი იყვნენ შორს ჩვენი, ესე იგი, სხვადასხვა მეჩეთებთან დაშორებული და ამისათვის, თორემ იქ არ იგეგმებოდა როგორც გრანდიოზული დიდი მეჩეთი, რაღაც მინარეთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შევთავაზე ორივე მხარეს ცივილიზებულად ამის მოგვარება. მოვიდნენ, დავჯდნენ, დავილაპარაკო და რაღაც გამოსავალი უნდა ნახოთ. არ შეიძლება ამ თემის დრამატიზირება და პოლიტიზირება. საპალ ნიგზიანში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმა და მთავრობას მოუწოდა ადგილზე გაეცნოს პრობლემებს და ვითარების განსამუხტად შესაბამისი ზომები მიიღოს. ქვეყნის პირველი პირის განცხადებით დაძაბულობას, რომელიც იმის გამო წარმოიქმნა, რომ ადგილობრივი მოსახლეობა აჭარიდან ჩასახლებულ მუსლიმან ეკომიგრანტებს ლოცვის საშუალებას არ აძლევს, ხელოვნური ხასიათი აქვს. მის თქმით, სამართალდამცველებმა ყველა ღონე უნდა იხმარონ, რათა მსგავსი ფაქტები აღარ განმეორდეს და ქვეყანაში სამოქალაქო მშვიდობა შენარჩუნდეს. მეჩვენება, რომ ყველანაირი დაძაბულობა იქ ატარებს ხელოვნურ და შეიძლება პროვოცირებულ ხასიათსაც კი. და მე მინდა მოუწოდო ახალი მთავრობის წარმომადგენლებს ჩავიდნენ ადგილზე და ყველაფერი გააკეთონ სიტუაციის ბოლომდე გასამუხტად და მომავალში რაიმე მსგავსი დაძაბულობის ან მით უმეტეს ინციდენტების თავიდან ასაცილებლად.
Levan Gaciolodzis shvili 5000 laris sanatslot gatavisupda datsvis khvari atskhadebs rom giraus dgresve gadaixdis rats shekheba sakmis ganxvelas mosamartlis gadesqotilebit shemdgomis khdoma 24 dekembers aris chanishnuli radrosats mkitsebulebis detaluri ganxvela moxteba rogorc dgevandel khdoma